საღამო მშვიდობისა მეგობრებო! კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს და ბედობასაც გილოცავთ მეგობრებო 19:45 წუთი, როდესაც მოდის იყოს ბედობა. დიახ, ყველას კარგი ბედი და ჩვენ უნდა დავიწყოთ რა თქმა უნდა მორიგი გათამაშება საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე ლოტო 5.35 ოქროს ბურთის რიგით 2630 ტირაჟი გვაქვს დღეს 210,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 26,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. მეცაც გეტყვით ერთი წამით 3 2 1 დავიწყეთ. მეცაც გეტყვით დღეს პარასკევია და დიახ, ორმაგი ლოტოს საღამო გვაქვს ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ ერთ საათში რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორიგი ტირაჟი 650,000 ლარზე მეტი არის იქ ჯეკპოტი. აბა თქვენ იცით იქაც და აბა თქვენ იცით აქაც. დავიწყეთ მეგობრებო საღამო მშვიდობისა ნაძვისხევ. აბა ვნახოთ რას გვეტყვის დღეს რა განწყობაზეა ლოტოტრონი. ოქროს ბურთი გვინდა ჩვენ ბურთებთან ერთად. მანამდე 32 2630 ტირაჟი გაიხსნა. 32-მა გახსნა და ველით მეორე ბურთს. ორიანია დავიჯერო მეორე ბურთი, ეს ლოგიკურები აღარ მიყვარს რა ლოტოტრონ რა, კარგი რა. ორიანი არის შემდეგი ბურთი, არა თუ 32 და 2 თქვენს ბილეთებში არის, მეტი კარგი რა. მესამე ბურთიც რომ იყოს თქვენს ბილეთში, ეგ ხომ თლად კარგი იქნება. ერთ-ერთი უცხელესი ბურთთაგანი ყოველ შემთხვევაში მე რაც აქ მუშაობ, ერთ-ერთი ყველაზე ცხელი ბურთი არის ყოველთვის all time რო იტყვიან 18 მეგობრებო, every time, every day, every night. შემდეგი ბურთი 13? თუ კი ბატონო, 13-ია. შემდეგი ბურთი მეგობრებო, აბა ოქროს ბურთს ვთხოვოთ, ამოხტი რა. ბედობა დღეს ამოხტი, კარგი იქნება, ჰა? ოპ, ჰეშ. და გაგვახარებ არა, არ უნდა დღესაც. და რა არის 6 თუ 9? 6-იანი არის ბოლო ბურთი 2630 ტირაჟი და საბოლოო კომბინაცია გადავიმეოროთ, წავიდა 32 2 18 13 და 6. მეგობრებო, სანამ შედეგები იქნება, მეგობრებო, იცით რომ ახალ წელს სურვილები ხდება, ბავშვები თოვლის ბაბუას უწერენ სურვილებს თუ რა უნდათ მოუტანოს მან და მინდა გითხრათ რომ საქართველოს ეროვნულმა ლატარიამ ფონდ მომავლის გზასთან ერთად გამოსტაცა თოვლის ბაბუას რამოდენიმე სურვილი და ბავშვები გაახარა. მოდით ნახოთ სიუჟეტი. გამარჯობა ნიკოლოზ, გილოცავთ ამდენ ახალ წელს შობას. ფონდ მომავლის გზაში ხო დადიხარ შენ? კი. და თოვლის ბაბუას ხო დაუწერე სურვილები? კი. აი ეს არის ტელევიზორი, რომელიც ნიკოლოზმა თხოვა თოვლის ბაბუას და ჩვენ მოუტანეთ ასევე სასურსათო ვაუჩერი ერთ-ერთ ქსელურ მარკეტში. დიდი მადლობა თოვლის ბაბუას, რომ სურვილი ამისრულა და კიდევ მადლობა ლატარიის კომპანიას. გიორგი, გამარჯობა. თოვლის ბაბუს ნაცვლად მოგიტანეთ საჩუქრები, გინდოდა დრონი, ბურთი გინდოდა, ფეხბურთელი ხარ და წარმატებებს გისურვებ. ძალის გასასინჯი მოწყობილობა, სათამაშო კომპიუტერთან მისაერთებელი მოწყობილობა და ერთ-ერთი ქსელური მარკეტის ვაუჩერი. უღრმესი მადლობა ლატარიის კომპანიას. ლატარიის რეალიზაციიდან შემოსული თანხის ნაწილი სწორედ ქველმოქმედებას ხმარდება. ითამაშეთ, მოიგეთ და გახდით ქველმოქმედები. გამარჯობათ. ხუთი შვილი, მე თო გაგიზარდოთ. ეს ვაუჩერი, კვების ვაუჩერი, მეკიდა. აბა გიტარა, თეთრი. როლიკები, ტანსაცმელი. მე ვარ თეონა, მყავს ხუთი შვილი. ფონდ მომავლის გზაში დადიან ჩემი შვილები. თოვლის ბაბუას დაუწერე სურვილები, ლატარიის კომპანიამ სურვილები აუხდინა და გაახარა ჩემი შვილები, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობას უხდი. მეგობრებო, აი ასეთი რაღაცეები ხდება. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია სულ ყოველთვის არის ქველმოქმედებაში ჩართული და თქვენ არა მარტო ყიდულობთ იმისთვის, რომ გაერთოთ და მოიგოთ, არამედ იმისთვისაც, რომ ქველმოქმედების ნაწილი გახდეთ და ყველას გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, მშვიდობას კიდევ ერთხელ ახალ წელს და რა ხდება ჩვენთან 307 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამე შეერთმა თქვენთანგან მოიმარჯვა და 154 ლარიც დაისაკუთრა ამ 2 იანვარს. არ დაგავიწყდეთ ერთ საათში რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ. ყველას მოგება, მე იქ ტკვირას დაგიბრუნდებით, აბა ნახვამდის.